პურის მოედანზე ცენტრალური წყლის მილია გასკდა, მილის გახეთქვა, მთლიანი გზის დაზიანება გამოიწვია, წყალი ჩავიდა მიმდებარე სახლების სარდაფებშიც. მილის გახეთქვა მოედანზე მშენებარე სასტუმროს საკანალიზაციო დრენაჟის გაყვანის დროს მოხდა. სასტუმროს ვინმე, ხიტირი, აშენებს, რომელიც ამ უბნის ერთ-ერთი მცხოვრებია. მეზობლები მეცხრე ახთან პირადი საუბრისას აცხადებენ, რომ სასტუმროს საკანალიზაციო მილების გაყვანა თვეზე მეტია მიმდინარეობს და მილის გასკდომის შემთხვევები ხშირია, თუმცა უსაფრთხოების ზომები დღემდე არ არის დაცული. თუმცა სასტუმროს მშენებარე ტერიტორიაზე მომუშავე პირებს გასხოვებული პასუხი აქვთ და ისინი ამბობენ, რომ წყლის მილის გახეთქვა მისი სიძველის გამო მოხდა. შეშე საგანერვი თქვია რა. არა, ეს საერთოდ ხო ეს არა, ადამიანი ერთ სამუშაოს რო შეასრულებს, უნდა იყოს მეორე სამუშაოს ხო იწევს ის ერთი გაფუჭებული სამსახური, ან რაღაც მოაწესრიგონ ერთი 1 2 3 კვირა მარტო მტვერი შემოდის სახლში, სადარ დავრეკე მერიაში იმას შემეს რაღაცად გაფუჭდა, არ გააკეთეს კარგად ნორმალურად. ეს მასთან ახლა ამას არაფერი შეხება. არა, ამბობენ რომ აქ რაღაც შენდება და იმის კანალიზაცია გაყავდა თუ და იმიტომ. არა, მურს არ მუშაობდა სამუშაოს, საერთოდ არ ეწარმოდა ხალხი მეზობლებიც არის თუ რომელი აი მეორე სართულზე მესამეზე უყურებდა რომ სამუშაო იყო დამთავრებული. პრობა თვითონ გასკდა ბანკში, ხალხი წერ არის დაკეტეს მომიზგამო. თავისით გასკდა. პრობა არც არაფერი არ მოხდა, რაც მუშაობდა, არც არავის არაფერი მოუტანა.